მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ ვაგრძელ უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეები, თქვენი მონამორჩილი ვახტანგ ზარქუა და ბატონი ვაჟა მალაღურაძე ვაგრძელებთ ტრადიციულ საგვირაო გადაცემებს პოლიტიკურად აქტუალურ თემებზე. დღევანდელ ჩართვაში მონაწილეობას მიიღებს უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილე ბატონი თემურ მიქაუტიძე. დღევანდელი საუბრის თემა გახლავთ კანონ პროექტები, უფრო ორი საკითხი გვაქვს, ორი თემა გვაქვს, ეს არის კანონ პროექტები, რომელთა მიღებაც აუცილებელია რეფერენდუმით კანონის მიღება გაუქმების უფლების აღდგენასთან ერთად. მოგეხსენებათ, უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეები ვითხოვთ სწორედ რეფერენდუმით კანონის მიღება გაუქმების უფლების აღდგენას, მაგრამ აი ამ მთავარი მოთხოვნასთან ერთად აუცილებელია გარკვეული რაოდენობის, ჩვენ ყოველ შემთხვევაში განსაზღვრეთ 7 ასეთი კანონ პროექტი, რომელთა მიღებაც აუცილებელია აი რეფერენდუმით კანონის მიღება გაუქმების უფლების აღდგენასთან ერთად. მეორე საკითხი გახლავთ ასეთი სათაური დასაძლევი ჭირი ქართული საზოგადოების პოლიტიკისადმი გაუცხოება. აი ამ თემის ირგვლივ ვისაუბრებთ. პირველ საკითხზე ძირითადად ჩვენ გვექნება კითხვები, ბატონი ვაჟა ისაუბრებს და შემდგომ ალბათ ჩვენი მოსაზრებებითაც და კითხვებითაც შემოვიფარგლებით და დაველოდებით ჩვენს პირდაპირ ეთერში ჩართვის მონაწილეების შეკითხვებსაც. სიამოვნებით უპასუხებთ მათ. სანამ გადავიდოდეთ აი ძირითად თემებზე, მე მინდა დღევანდელი დღე, საერთოდ ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცო ჩვენს მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს და იმედია აი ეს საშინელი ამბავი არ დაემართება მსოფლიოს. ყველას უსურვებ სიკეთეს, წინსვლას, წარმატებას, მშვიდობას. მოგესალმებით ბატონებო, მივესალმოთ ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს და დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ბატონო ვაჟა. მოგესალმებით. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, ნაციზმზე გამარჯვების დღეს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ ნაციზმი ეს ისეთი მიმართულება არის პოლიტიკაში, რომელიმე ნაციონალობის პრიორიტეტს აყალიბებს მთლიანად მთელ მსოფლიოში. და ზუსტად დღევანდელ დღეს ის დღე არის, როდესაც ეს მიმართულება იდეოლოგიური დამარცხებული იქნა მსოფლიოში. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს თემას, ბუნებრივი არის კანონებთან და იმ კანონებთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს მიღებული უშუალო დემოკრატიულად ხალხის მიერ შეუზღუდავი ძალაუფლების დაბრუნების შემდგომ, ის რაც მას ეკუთვნის კონსტიტუციურად. აღნიშნული კანონები არ არის აღებული რაიმე აბსტრაქტული მოსაზრებით. თითოეულ კანონს აქვს თავისი კონკრეტული აუცილებლობიდან გამომდინარე საფუძველი. და ამავე დროს თავად პოლიტიკური მიმართულება უშუალო დემოკრატიული მოძრაობისა და მიზანი პოლიტიკური მოძრაობისა არის, როგორც მოგეხსენებათ, განსხვავებით სხვა პოლიტიკური მიმართულებებისაგან, რომელთაც საფუძვლად უდრებთ ან გარკვეული ჯგუფის, ან გარკვეული კლასის ინტერესების განხორციელება საზოგადოებაში, მას უდევს საფუძვლად სახალხო ინტერესების განხორციელება, ანუ მოქალაქეთა უმრავლესობის ინტერესების განხორციელება საზოგადოებაში, ყველა მოქალაქის უფლებები, ადამიანის უფლებების, თავისუფლებების და კერძო საკუთრების უფლების დაცვის უზრუნველყოფის პირობებში.
ამ მიზნიდან გამომდინარე აღნიშნული კანონები ჩამოყალიბებული იქნა ასევე კონკრეტულ პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე იმ პრობლემური საკითხების გადაწყვეტის მიზნით რომელიც მოსახლეობის ძალიან დიდ ფენებს დაუგროვდა. აქ არ არის ლაპარაკი მცირე ჯგუფებზე მოსახლეობისა, საუბარი არის 100,000-ობით, 500,000, 700,000, 800,000 მოქალაქის პრობლემაზე. აღნიშნული კრიტერიუმების გათვალისწინებით ჩამოყალიბებული იქნა 7 კანონი, რომელიც ოპერატიულად არის გადასაწყვეტი რამდენადაც შესაძლებელია, მაგრამ გადაწყვეტის მიმართულებით მოქმედება ნამდვილად ოპერატიულად უნდა დაიწყოს და უნდა იქნეს განსაზღვრული კონკრეტული ვადები მათი ლიკვიდაციისათვის. მოკლედ რო ვთქვათ, აი ამ კანონების მიღებით კონცენტრირებული უნდა მოხდეს არა მარტო ხელისუფლებისა, არამედ თითოეული მოქალაქისა და თითოეული მოქალაქის ინტერესს უნდა შეესაბამებოდეს ეს კანონი, რომ მოხდეს მათი გადაწყვეტა. იმდენად დიდი ძალისხმევა სჭირდება ამ საკითხების გადაწყვეტას. აღნიშნული კანონები დაახლოებით 7 კანონია და ყველა რო არ ჩამოვთვალოთ ეს კანონები ჩვენ და დასახელებები, ასე ვთქვათ, რომ არ დავასახელოთ, რადგანაც ეს კანონები მთლიანად დეტალურად შემუშავებული არ არის, არამედ მათი საფუძვლები და პრინციპები არის თეზისის სახით ჩამოყალიბებული. მე მოგახსენებთ მათ დასახელებას იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელსაც ისინი მიეძღვნება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირველი პრიორიტეტული მიმართულება ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფის შესახებ კანონი, რომელიც მოიაზრებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფის გზებს. არ უნდა მოხდეს შეცდომით გაგება ამ კანონისა ისეთნაირად თითქოს კანონის მიღებით გადაწყვეტა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფის საკითხი. მაგრამ კანონის მიღება, მსგავსი კანონის მიღება ეს პოლიტიკური მნიშვნელობის აქტია და ეს არის უკვე ნაბიჯი გადადგმული იმისაკენ, რომ ამ საკითხის მოგვარება რეალურად დაიწყოს და განისაზღვროს რეალური კონკრეტული გზები მისი მოგვარებისათვის და განისაზღვროს პოლიტიკა, რომელიც ამ მიმართულებით უნდა იქნეს განხორციელებული და ამავე დროს გადაწყვეტილი იქნეს აუცილებლობა იმისა, რომ ეს მიმართულება მხარდაჭერილი იყოს პოლიტიკურად, არა მარტო ხელისუფლებაში მყოფი უმრავლესობის, ან თქვათ იმ ჯგუფისაგან, რომელიც ხელისუფლებას ლობირებს, არამედ მთლიანად მთელი ხალხისაგან და მთელი საზოგადოებისაგან. ანუ ამ კანონს მიღების შემდგომ უნდა კონდეს დიქტატორიული მნიშვნელობის ძალა, როგორც უნდა კონდეს საერთოდ ყველა კანონს, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელობა აქვს თვითონ ამ კანონის მიღებას და განხორციელებას. ამავე დროს ამ აღნიშნული კანონის მიღების დროს წამოიწევა ის საკითხები, რომელიც აიძულებს ხელისუფლებას რეალურად იმსჯელოს იმ საკითხებთან და იმ რესურსებთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებელი არის ამ საკითხის გადაწყვეტისათვის. ეს ყველაზე რთული საკითხი არის, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აქვს გადასაწყვეტი. ბუნებრივი არის, ჩვენ არ გვექნება საუბარი დღეს კონკრეტულად მოგვარების გზებზე, იმდენად რამდენადაც ამ მიმართულებით სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს და მასთან დაკავშირებით მსჯელობის საგანი უნდა იყოს, რომელი გზა არის უკეთესი ასეთ შემთხვევაში, მაგრამ ბუნებრივი არის, რომ ეს უნდა მოხდეს რაციონალურად, გააზრებულად იმ რესურსებისა და იმ გარე და შიდა ფაქტორების გათვალისწინებით, რომელიც დღეს ჩვენ გაგვაჩნია, რაც დღეისათვის არ ხდება და იმის გამო, რომ არ არის უზრუნველყოფილი საქართველოში პოლიტიკური სამართლიანობა, მოქალაქეთა უმრავლესობის ინტერესებისგან გამომდინარე, როგორც შიდა, ასევე საგარეო პოლიტიკის გატარების საფუძვლიანობა, ეს საკითხი მიტოვებული არის და მხოლოდ ფორმალურ ხასიათს ატარებს მისწრაფება ამ საკითხის მოსაზრებისაკენ, ამ გადაწყვეტისაკენ და შემოფარგლული არის მხოლოდ და მხოლოდ დეკლარირებული განცხადებებით ან ჩანაწერებით ამა თუ იმ კანონში აღნიშნული საუცილებელი განხორციელების შესახებ. მეორე საკითხი არის საკითხი, რომელიც ეკონომიური ხასიათის პრობლემას უქმნის ჩვენ საზოგადოებას. ეს საკითხი არის
სამუშაო ადგილების შექმნის საკითხი. თვითონ დასმა საკითხისა სამუშაო ადგილების შექმნისა მთლად ობიექტური არ არის და სრულყოფილიც, მაგრამ რადგანაც სამუშაო ადგილებს დემოკრატიულ საზოგადოებაში, იქ სადაც უზრუნველყოფილი არის სამართლიანობა, პოლიტიკური სამართლიანობა და პოლიტიკურ სამართლიანობის პრინციპზე არის აგებული მთელი სამართლანი, სამუშაო ადგილებს ქმნის ბიზნესი და არა ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურები. მაგრამ ცდარია შეხედულება იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერ ქვეყანაში შესაძლებელი არის, რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები ბიზნესმა შექმნას თავისთავად. თუ კი ვთქვათ, შემოღებული არის და შემოტანილი არის მასში კერძოსაკუთრების უფლება. იმდენად, რამდენადაც თუ კი სახელმწიფოში დემოკრატია არ არსებობს და ასეთ პირობებში სამართლიანობა არ არსებობს, ხოლო კერძოსაკუთრების უფლება სამართლიანობაზე დამყარებული უფლება არის. სამართლიანობის პირობებში არის შესაძლებელი ინდივიდის კერძოსაკუთრების უფლება რო იქნას უზრუნველყოფილი და არ არის ამისი გარანტიები, ბუნებრივი არის იქ ბიზნესი სამუშაო ადგილების შესვლის ფუნქციას თავისთავად ისე როგორც ეს ასრულებს დემოკრატიულ სახელმწიფოში ვერ შეასრულებს. განსაკუთრებით ისეთ სახელმწიფოებში, რომლებიც ჩამოყალიბდნენ პოსტსაბჭოთა სივრცეში და განიცდიან საბჭოთა მენტალობისა და საბჭოთა პოლიტიკური სისტემის ზეგავლენას დღეისათვის. საუბარია დაახლოებით ისეთი ტიპის სახელმწიფოებზე, როგორიც დღეისათვის საქართველო არის. ასეთ ვითარებაში აუცილებელი არის, რომ სამუშაო ადგილების შექმნისათვის შექმნილი იქნას სამუშაო ადგილების შექმნის სახელმწიფო პროგრამა, ბიზნეს, რომელიც შემუშავებული იქნება მსხვილი საბანკო და სხვა ბიზნეს სტრუქტურებთან ერთად, სახელმწიფოსთან ერთად, სახელმწიფოს მხარდაჭერით. ვინაიდან ასეთ ვითარებაში თავდაპირველი დემოკრატიის უზრუნველყოფის პირობებშიც კი აუცილებელი არის სახელმწიფოს პროტექციონიზმი და სახელმწიფოს მხარდაჭერა ბიზნესისადმი შრომითი სამუშაო ადგილების შექმნასთან დაკავშირებით. მოკლედ რო ვთქვათ, ეს მეორე საკითხი მნიშვნელოვანი არის იმდენად, რამდენადაც დაკავშირებული არის ასევე მთელი მოქალაქეების, მოსახლეობის უმრავლესობის მხარდაჭერასთან. მის განხორციელებას რა კარგი პროგრამაც არ უნდა შესდგეს, ვერ შეძლებს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში მოსული ესა თუ ის გუნდი, თუ არ იქნა მოსახლეობის უმრავლესობის მხარდაჭერა მასთან დაკავშირებით და მისი აქტიური მონაწილეობა ამ პროცესებში. ბუნებრივია მოიაზრება მასთან ერთად, როდესაც პოლიტიკა, სახელმწიფო პოლიტიკა ხელისუფლების მიერ გატარებული მოტივაციას და სტიმულებს აძლევს მოქალაქეებს ამ მიმართულებით მასთან ერთად. და ამავე დროს მოიაზრება საკრედიტო პოლიტიკა, ესე იგი მაკროეკონომიკური პოლიტიკა, მოიაზრება ფულად საკრედიტო პოლიტიკა და ფისკალური პოლიტიკა, რომელიც პროტექციონისტურად იქნება განწყობილი და გამსჭვალული აი ამ მიმართულებით ბიზნესის საქმიანობისათვის. მესამე კანონი, მესამე მიმართულება და მესამე კანონი, რომელიც მოიაზრება, ეს არის კანონი გადასახადების შესახებ. თქვით, რომ მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით როგორი ტარდება ფისკალური პოლიტიკა სახელმწიფოში. მით უმეტეს, როდესაც ეკონომიკური პრობლემები და ეკონომიკური კრიზისი არის ისეთ სახელმწიფოში განსაკუთრებით. ფისკალური პოლიტიკის საფუძველი უნდა იყოს ისეთი საგადასახადო პოლიტიკა, ფისკალური პოლიტიკა მოიაზრებს როგორც საბიუჯეტო, ასევე საგადასახადო პოლიტიკას. საგადასახადო პოლიტიკა უნდა იყოს ისეთი საგადასახადო პოლიტიკა, რომელიც უზრუნველყოფს გადასახადების რაციონალურ და სამართლიან განსაზღვრას იმ პირობებში, რომელიც დღეს არსებობს. აქედან გამომდინარე, მიზანშეწონილი არის მიღებული იქნას კანონი გადასახადების შესახებ, რომელიც მოიაზრებს ძირითადად გადასახადების, არსებული გადასახადების გაუქმებას გარდა ქონების გადასახადისა და ამავე დროს ერთი გადასახადის, პროგრესული საშემოსავლო გადასახადის შემოღებას დიფერენცირებული განაკვეთებით, ვისაც უფრო დიდი შემოსავლები აქვს, მით უფრო
მეც იხდის. ამავე დროს მცირე და საშუალო ბიზნესის მთლიანად განთავისუფლებას 2-3 წლის განმავლობაში გადასახადებისაგან მათთვის ფინანსური ამნისტიის გამოცხადებით და საგადასახადო ტვირთის მსხვილ ბიზნეს და სტრუქტურებზე განსაკუთრებით საბანკო და სხვა საფინანსო სტრუქტურებზე გადატანით. მეოთხე საკითხი, რომელიც მოიაზრებს ასევე მნიშვნელოვანი არის დიდი იმ პრობლემის გადაწყვეტისათვის, რომელიც დღეს მოქალაქეების ძალიან დიდ ფენას ახასიათებს, ეს არის პენსიების საკითხი. 700,000 პენსიონერი არის დღეისათვის საქართველოში. და ამ ბუნებრივი არის ის პენსია, რომელიც დღეს არის დოლარებში $65 შეადგენს დღეისათვის. ეს არის მიზერული პენსია, რომელიც ვერ უზრუნველყოფს ამ ადამიანების არათუ ლაპარაკი არის თქვა ღირსეულ ცხოვრებაზე ან ნორმალურ ცხოვრებაზე, არამედ არსებობის პრობლემაც კი უჭირთ მოქალაქეებს იმ პენსიაზე გადაწყვეტონ, რომელიც დღეს მათ გააჩნიათ. ბუნებრივია მოიაზრება ოპტიმალური პენსიის დანიშვნის საკითხი. განსაზღვრული არის დაახლოებით ასეთ ვითარებაში, როგორც პენსია რო იყოს $200 ეკვივალენტი. ზოგიერთ შეიძლება გაეცინოს მონაცემზე $200 ეს დაახლოებით ისეთი თანხა არის, რომლის უზრუნველყოფისათვის სახელმწიფოს დაჭირდება დაახლოებით $3.8 მილიარდი რესურსის გამონახვა ყოველწლიურად. და გასაცინი არის იმდენად, რამდენადაც თუ ბიუჯეტი არის მთლიანად 12 მილიარდი და ბიუჯეტის მესამედი, ასე ვთქვათ, პენსიონერებს უნდა მოხმარდეს, კითხვა ისმება, როგორ განაწილდეს დანარჩენი ნაწილი და როგორ იქნეს დაფარული ის ხარჯები, რომელიც დანარჩენი ნაწილით უნდა დაიფაროს, მაგრამ ამისი ოპტიმალური გზა არსებობს. ესეთი მიდგომით პენსია, ვთქვათ, მიდგომით იმითაც თუ რომ რამდენიცა გაქვს ბიუჯეტი, ისე უნდა გაანაწილო პენსია და პენსიონერები, ვთქვათ, პრიორიტეტულ რიგში კი არ უნდა ჩააყენო, არამედ სადღაც ბოლო რიგში, რაც დარჩება მას გაუნაწილო. ასეთი მიდგომით ბუნებრივი არის ეს საკითხი ვერ გადაწყდება. ამისათვის აუცილებელი არის ის, რომ ხელისუფლება, რომელიც მოვა და გადაწყვეტს, რომ მართო სახელმწიფო და ჩაიბაროს მმართველობა, კეთილი უნდა ინებოს მან და იმ ეკონომიკური რესურსების პირობებში, რომელიც საქართველოს გააჩნია ეროვნული ქონების სახით, იშოვოს ის თანხა, გამოძებნოს ის თანხა, იქნება ეს ბიუჯეტის სხვა მუხლების შემცირებით, იქნება, თქვათ, გადასახადების გაზრდით მსხვილ ბიზნეს სტრუქტურებზე, იქნება ეს მიღებული სესხებით უზრუნველყოს ამ საკითხის გადაწყვეტა. ასევე მოიაზრება შემდგომი საკითხი, არის საკითხი იპოთეკარებთან დაკავშირებით. ბუნებრივი არის, გადასაწყვეტი არის 300,000 იპოთეკარის საკითხი, რომელიც გამოსახლების წინაშე დგას დღეისათვის. აღნიშნულთან დაკავშირებითაც გამზადებული არის კანონი და მე ძალიან დიდი ხნით თუ არ მივიწყო თქვენი ყურადღება პრინციპებს გეტყვით ამ კანონისაც და არა თქვათ ესე შინაარსზე დეტალურად არ ვისაუბრებთ. პრინციპი არის ისეთი, რომ აუცილებელი არის ამ კანონის მიხედვით ხანგრძლივი, ანუ 20 წლით მაინც კრედიტების გადავადება, რესტრუქტურიზაცია იპოთეკარებისათვის. იმ პროცენტის განაკვეთით, რომელიც შესაძლებელი იქნება მისი გადახდით, შეძლებს მის გადახდას და ამავე დროს იმ იპოთეკარებს, რომელთაც საშუალება არ აქვს ამ თანხის გადახდისა, იმის გამო, რომ სამუშაო ადგილი არ გააჩნიათ, კეთილი ინებოს სახელმწიფომ და ვალდებულება აიღოს მათ სამუშაოზე მოწყობასთან დაკავშირებით, პროტექცია გაუწიოს მათ სამუშაოზე მოწყობაში. იმდაგვარად, რომ მათ მაინც შეძლონ მინიმალური გადასახადის პროცენტის სახით გადახდა. რომ 20 წლის განმავლობაში მაინც ეს სესხი დაიფაროს და ამავე დროს 1-2 წლის განმავლობაში აღნიშნული სესხების გადახდისგან პროცენტის გადახდისგან უნდა იქნეს განთავისუფლებული იპოთეკარები. ზარალი, რომელიც შეექმნება ასეთ ვითარებაში საბანკო სტრუქტურებს და ეს ზარალი არ არის, მათი ზარალი, ეს არის არ მიღებული შემოსავლები პროცენტებიდან, კეთილი ინებონ და იმ თანხებიდან დაფარონ, რომელიც ამ 20 წლის განმავლობაში დააგროვეს, ასე ვთქვათ და კაპიტალის სახით შექმნეს.
მნიშვნელოვანი არის აგრეთვე საკითხი მოქალაქეთა კერძო საკუთრების უფლების დაცვასთან დაკავშირებით, რაც მოიაზრებს მოქალაქეთა კერძო საკუთრების უფლების დაცვას ეროვნულ ქონებაში მათი კერძო წილის და მიხედვით. ამ წილის რაც მოიაზრებს ამ წილის განსაზღვრას, ამ წილის შესაბამისად დარჩენილი ქონების ანგარიშზე აქციების გამოშვებას და ამ უფლების მიცემას მოქალაქეებისათვის, რომ აღნიშნული ღირებულების ანგარიში შეიძინონ აქციები მსხვილი ბიზნეს სტრუქტურებისგან, რომელიც დღეისათვის გამოსული არიან ბაზარზე და მოქმედებდნენ. მათი მიერ აქციების ფასიანი ხახალდების ბაზარზე სავალდებულო გამოტანის დავალების გათვალისწინებით. მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე საკითხი ხელისუფლების შესახებ, რაც მოიაზრებს პარლამენტის, მთავრობის, სასამართლოს, პრეზიდენტის, როგორც დაკომპლექტების, ასევე მოწყობის წესის პრინციპების შესახებ. და ამავე დროს ეს კანონი ითვალისწინებს რეფერენდუმის და საარჩევნო კანონის ჩატარების ორგანიზების საკითხებს. დაახლოებით აი ეს საკითხები არის, რომელიც ძირითადად უნდა იქნეს განხილული ამ პერიოდის განმავლობაში და თუ დეტალურად იქნება კითხვები ამ დანიშნულ საკითხებთან დაკავშირებით, შესაძლებელი არის, რომ ამ კითხვებზე იქნეს პასუხი გაცემული. მე მინდა დავამატო ისიც, რომ ეს კანონები არ არის, ასე ვთქვათ, შეზღუდული, რომ მეტის განხილვა არ შეიძლება. ეს არის ჩვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები არის ეს საკითხები. თუმცა არის ისეთი საკითხები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, მაგალითად განათლების საკითხი და ასე შემდგომ, მაგრამ აი ეს საკითხები, რომელიც ახლა ჩვენ დავშვით, აუცილებელი არის მათი ოპერატიულად გადაწყვეტა და აუცილებელი არის, რომ ამ მიღებულ გადაწყვეტილებაში, რომელიც იქნება მიღებული, ეს გადაწყვეტილება სარგებლობდეს არა მარტო სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ძალით და სამართლებრივი პოტენცია გააჩნდეს მას, არამედ მას ჰქონდეს საქართველოს მოქალაქეთა უმრავლესობის პოლიტიკური მხარდაჭერა, რადგან ეს აუცილებელია ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტისათვის. აი ეს მინდოდა მე სულ მეთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. კეთილი, დიდი მადლობა, ბატონო ვაჟა. მოკლედ თქვენ ამბობთ, რომ ეს ის საკითხებია, რომლებიც ფაქტობრივად დღეს ყველაზე პრობლემურია აი მსხვილი ფენებისთვის, საზოგადოების მსხვილი ფენებისთვის, იწვევს აი ამ მსხვილი ფენებში ადამიანების უკმაყოფილებას და გარკვეულწილად ქმნის დაძაბულ ვითარებას, სოციალურ და პოლიტიკურ დაძაბულობას ქმნის ეს საზოგადოებაში. და როდესაც აი ეს დაძაბულობა მოიხსნება, ბუნებრივია და ამ მიმართულებით ნაბიჯები გადაიდგმება, ეს მსხვილი ფენები თავს იგრძნობს დაცულად და ამავე დროს უფრო მეტად გაუჩნდებათ მათ სურვილი იმისკენ, რომ აქტიურად ჩაერთონ უკვე საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში და გამოვიტანოთ შემდგომ ეტაპზე აი ის საკითხები უკვე, რომლებიც შემდგომ ეტაპზე ითხოვს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტასა და კანონებით დარეგულირებას. აი განათლების საკითხი ბრძანეთ თქვენ, ენერგეტიკის კანონია იქა და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. თუ კი ამ მიმართულებით იქნება შეკითხვები, აუცილებლად უპასუხებთ. შეკითხვები შეგიძლიათ დაგვიტოვოთ კომენტარების სახით, ძვირფასო მეგობრებო, და ან პირდაპირ ეთერის დროს, ან პირდაპირ ეთერის შემდეგ ჩვენ აუცილებლად უპასუხებთ მას. კეთილი, ბატონო ვაჟა, ბატონი თემური, რატომღაც Facebook-მა, ასე ვთქვათ, ჩამოვაცილა და რატომ ხდება ეს ვერ გეტყვით მე თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა შესაძლებლობა თუ გახსოვთ 4 ადამიანი საუბრობდით Facebook-ზე ასე პირდაპირ ეთერში, ხო?
ხო და ეხლა ვიყავით სამნი და რატომ მოხდა ეს მე არ მესმის. ამიტომ ბოდის ვიხდი ესე იგი მსმენელებთან, მაყურებლებთანაც და ბატონ თემურისთანაც და თან კიდევ აქ მე ესე იგი სამართავი საშუალებები არ მაძლევს საშუალებას რომ ბატონი თემური ან ვინმე სხვა მესამე შემოვიყვანო. ხო და მაშინ ერთ-ერთი ჩვენთაგანი ვიღაცა უნდა გავიდეს. ამიტომ ცოტა დავიბენი ახლა მე მაპატიეთ ძალიან გთხოვთ ბატონო თემურ თქვენ ჯირიმეთ ჩვენ გადავალთ ახლა შემდეგ საკითხზე ეს არის დასაძლევი ჭირი ქართული საზოგადოების პოლიტიკისადმი გაუცხოება. ხო, ასე დავარქვი, ესე იგი, დასაძლევი ჭირი. ეს ჭირი ვჭირს ჩვენ რატომღაც, იმიტომ რომ საზოგადოება დღეს პოლიტიკას გაურბის, საერთოდ პოლიტიკის ხსენებაც კი არ უნდა. ზოგს შიშის გამო, ზოგს უნდობლობის გამო, ალბათ უიმედობის, ზოგს უიმედობის გამო, ზოგს კიდევ არ ვიცი რის გამო, იქნებ აი ამ თემაზე უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ. ბატონო ვაჟა, მოძრაობები, სხვადასხვა სამოქალაქო მოძრაობები, ჩემო ბატონო, სხვადასხვა ადამიანები დღეს ვერაცნობიერებენ სამწუხაროდ იმას, რომ პოლიტიკა არის ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, განუყოფელი მიმართულება. მას ჩვენ გვერდს ვერაუვლით და თუ საზოგადოება ვართ, აი პოლიტიკაშიც აქტიურად უნდა ვიყოთ ჩართულები. სამწუხაროდ ჩვენთან დამკვიდრდა ისეთი არასწორი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება და ამას მე ეჭვი მაქვს, რომ ხელს უწყობდა სწორედ ავტორიტარული რეჟიმი, რომ პოლიტიკა არის ბინძურის საქმე და რომ ჯობია მას არ გავეკაროთ და ჩვენ ყველამ თავის საქმეს მიხედოს, არა? და აი ეს დამკვიდრდა რატომღაც ჩვენს ფსიქოლოგიაში 30 წელიწადი ამას მიჩიჩინებდნენ. ამავე დროს ავტორიტარული რეჟიმის პირობებში ადგილი ჰქონდა გარკვეულ რეპრესიულ მოქმედებებს ხელისუფლების მხრიდან, თანაც ეს ხდებოდა საჯაროდ, სამაგალითოდ დასჯა იმ ადამიანებისა, რომლებიც ბედავდნენ და აი პოლიტიკაში ერეოდნენ აქტიურად და სამართლიან მოთხოვნებს აყენებდნენ და ამან გარკვეული შიშიც გააჩინა საზოგადოებაში. და მე დამკვიდრდა რატომღაც და აი დღეს ვერ გამოვდივართ აი ამ ესე იგი რაღაცა დამკვიდრებული ნეგატიური რაღაც მდგომარეობიდან, რომ აი მოდი ჯობია პოლიტიკას არ შევეხოთ, ჯობია პოლიტიკაში არ ჩავერიოთ, ჯობია პოლიტიკაში პოლიტიკის სიღრმეში არ შევიდეთ და ასე შემდეგ. არადა თუ პოლიტიკაში ჩვენ არ ჩავერიეთ და პოლიტიკაზე არ ვიმოქმედეთ, აი ეს პოლიტიკა რაც დღეს არის გაბატონებული იმოქმედებს ჩვენზე, ძვირფასო მეგობრებო. ჩემი მტკიცე აზრი არის ეს. ბატონო ვაჟა, მე გთხოვთ, აი მიზეზები რამ განაპირობა საზოგადოების პოლიტიკისადმი გაუცხოება, მოდი ამ მიზეზებზე ვისაუბროთ და შემდეგ ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ დავძლიოთ აი ეს გაუცხოება და როგორ აღმოფხვრათ აი ეს მიზეზები და მოვახდინოთ საზოგადოების, ადამიანების, უпроსტოდ ჩვენ კი არ მოვახდინოთ, არამედ ადამიანებმა, საზოგადოებამ აქტიურად შეძლოს პოლიტიკაში და თავისუფლად შეძლოს პოლიტიკაში მოქმედებების განხორციელება. თქოთ. ესე იგი, სანამ ვიდრე ვისაუბრებდით პოლიტიკაზე საერთოდ, მოდით ჩამოვყალიბდეთ თვითონ პოლიტიკის ცნებაში და პოლიტიკის არხში. იგი პოლიტიკაში უნდა ჩადებული იქნეს ის შინაარსი, რომელიც გათვალისწინებული არის ამ სიტყვისათვის და დამახასიათებელი არის მისთვის. მაგრამ ამავე დროს პარადოქსულია, რომ
როდესაც პირველად იქნა ნახმარი ეს სიტყვა პოლიტიკა, მასში სხვადასხვა პიროვნებები და ბრძენები, ფილოსოფოსები თქვა, სხვადასხვა მოსაზრებებს დებდნენ და სხვადასხვა კუთხით განიხილავდნენ. ასე მაგალითად სხვა პოლიტიკასთან დაკავშირებით სხვა შეხედულებები აქვს არისტოტელს, სხვა შეხედულებები აქვს მაკიაველს, სხვა შეხედულებები აქვს პლატონს, მაგრამ ერთ რამეში არის ყველა შეთანხმებული, რომ პოლიტიკა ეს არის ინტერესების საზოგადოებრივად განხორციელება, ანუ გარკვეული ინდივიდების გაერთიანებით ჯგუფური ინტერესების განხორციელება. როგორ განხორციელებენ ამ ინტერესებს? სახელმწიფო ძალაუფლების მეშვეობით, თქვათ სხვა ძალაუფლების მექანიზმის მეშვეობით თუ სხვაგვარად, ეს სხვა საკითხი არის. არისტოტელი ახასიათებს ადამიანს როგორც პოლიტიკურ არსებას, იგი პოლიტიკურობა ადამიანის თვისება არის. ადამიანის თვისება არის, რომ მან ინდივიდუალური ინტერესები, რომელიც მას გააჩნია, იმისათვის, რომ შექმნას გარემო, რომელშიც მას უხდება ამ ინტერესების დაკმაყოფილება, ვერ ქმნის ის ამ გარემოს მარტო ერთპიროვნულად. ამისთვის აუცილებელია მასთან ერთად ცხოვრები. არ მოიაზრება მარტო ოჯახში ცხოვრები, იმ ქალაქში, ანუ პოლიტეს ქალაქში, სახელმწიფოში ცხოვრები, სხვა მისნაირი მოქალაქეების ერთობლივი მოქმედება, ანუ საზოგადოებრივი მოქმედება. აი პოლიტიკაში მოიაზრება კლასიკური გაგებით ადამიანის უნარი სხვასთან ერთად გაერთიანებით მიაღწიოს ჯგუფური ინტერესების განხორციელებას, ისეთი ინტერესებისა, რომელიც მასთან ერთად გაერთიანებულად მოქმედ პირებს ინდივიდუალური მოქმედებისათვის მოთხოვნილების დაკმაყოფილების თვალსაზრისით კომფორტულ პირობებს უქმნის. ეს არის პოლიტიკა. ახლა მე რა მინდა ვთქვა, რომ თქვენ ბრძანეთ აქ, რომ ჩვენთანო პოლიტიკაში მონაწილეობას არ ღებულობენო ხალხი, ანუ აპოლიტიკურები არიანო, მე მინდა პირიქით დაახლოებით ესე ჩანს, მაგრამ სინამდვილეში აპოლიტიკურები კი არ არიან, არამედ მაქსიმალურად, ესე იგი, ზედმეტად პოლიტიზირებული არის ჩვენი საზოგადოება. და პოლიტიზირება გამოიხატება იმაში, რომ როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ ჯგუფური ინტერესების განხორციელებას, მოქალაქეთა უმრავლესობის ინტერესების მიხედვით კი არ ხორციელდება პოლიტიკა ქვეყანაში, რომელიც ქმნის ისეთ ლეგალურ გარემოს, რომელიც მოქალაქეთა უმრავლესობას, არა უმცირესობას, კომფორტულ პირობებს შეუქმნის ინდივიდუალური მოთხოვნილების დაკმაყოფილების და კეთილდღეობით ცხოვრებისათვის. არამედ პირიქით არის, ესე იგი, მოქალაქეთა უმცირესობას მის მიერ გატარებული პოლიტიკის მეშვეობით და სახელმწიფო ინსტიტუტების გამოყენებით ლეგალური გარემო იქნება ისეთი, რომ მას უქმნის მხოლოდ და მხოლოდ უკეთეს პირობებს კეთილდღეობით ცხოვრებისათვის და რაც შეეხება მოქალაქეთა უმრავლესობას, ეს მოქალაქეთა უმრავლესობა გადაგდებული ხარ მთლიანად ცხოვრებიდან და მხოლოდ არსებობისათვის აუცილებელი მოთხოვნილების დაკმაყოფილების შესაძლებლობას და საშუალებას აძლევს, თუმცა პროპაგანდის თვალსაზრისით უხატავს ისეთ სურას, თითქოს მას გააჩნია შესაძლებლობა და საშუალება, რომ მანაც დაახლოებით ისეთნაირად იცხოვროს, როგორც ეს უმცირესობა ცხოვრობს. და ამავე დროს ყველაფერს უზღუდავს მას, რომ ეს ვერ შეძლოს, რადგანაც იმ რესურსებით, რომელიც მოქალაქეთა უმრავლესობაზე უნდა იყოს ასევე გამოყენებული, ამ რესურსების აკუმულირებას ახდენს მხოლოდ და მხოლოდ თავისი კერძო და პირადი ინტერესების განხორციელებისათვის და ამავე დროს ამ მოქალაქეთა უმრავლესობას ეროვნულ ქონებრივ სიმდიდრეს უჩანაგებს და უნადგურებს. იმიტომ რომ ეს ვითარება, როდესაც ხდება სახელმწიფოში, ასეთი ვითარება არსებობს, თანამედროვე პირობებში სახელმწიფოები ინტეგრირებული არიან გლობალურად, ანუ ინტეგრაციული ეკონომიური პროცესები მიმდინარეობს, რომელშიც ფული და ქონებრივი რესურსების საქონელი სახით მოძრაობს ერთმანეთში. აქედან გამომდინარე, მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან პრობლემა ის კი არ არის, რომ მოქალაქეები აპოლიტიკური არიან. პრობლემა ის არის, რომ ხელისუფლების მიერ გატარებული პოლიტიკით მოქალაქეები არიან დაპროგრამირებული ისეთნაირად, რომ ხელისუფლების ამ მათ გასაბრიყვებელ პოლიტიკას და მის მიერ განხორციელებულ ლეგალურ გარემოს საწინააღმდეგოდ რო არ იმოქმედონ, აი ასეთი პოლიტიკით მოქმედებენ მოქალაქეები და ასე თვითშეზღუდვას ახდენენ თავისას.
ამის მაგალითად ისიც კი გამოდგება, ჩვენ თუ ვნახავთ, რომ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, რომელიც ეხება ცალკეულ სოციალურ საკითხებს და ცალკეულ ეკონომიკურ საკითხებს, გნებავთ, ავიღოთ რიონის ხეობის დამცველები, ავიღოთ ჭიათურის მუშების გამოსვლები, აზოტის მუშების გამოსვლები და რაც მთავარია სასამართლოსთან დაკავშირებით მთელი მოსახლეობის დამოკიდებულება ავიღოთ და სამართალდამცავ სტრუქტურებთან დაკავშირებით არც ერთი არ სვამს საკითხს, რომ ის რომ ჩვენ მივახციოთ იმ ჩვენი უფლებების დაცვას, რომელიც სამართლებრივი სახით ასე თუ ისე ფორმალურად მაინც გაგვაჩნიათ, ამისათვის საჭირო არის ზუსტად ისეთი ზემოქმედება ხელისუფლებაზე, რომ ხელისუფლებამ ეს უზრუნველყოს თავისი მოქმედებით, ანუ ისეთი გაერთიანება და ისეთი აქტიურობა მოქალაქეებისა, რომ მათ პოლიტიკურ მიზნად არა მხოლოდ ეს კონკრეტული უფლება იქნება ეს ეკონომიური, სამართლებრივი დაისახონ, არამედ ის პოლიტიკური უფლება დაისახონ კონკრეტული მიზნის განსახორციელებლად, რომელიც მათ საშუალებას აძლევს, რომ ყველა ეს პრობლემები მისი მეშვეობით გადაწყდეს. ვინაიდან აღნიშნული მიდგომის გარეშე მათი ეს პრობლემები ვერ გადაწყდება, რადგან საბოლოო ჯამში ყველა ამ პრობლემის გადაწყვეტა დამოკიდებული არის კანონებთან და ხელისუფლების მოქმედებასთან. როგორც საკანონმდებლო თვალსაზრისით კანონშემოქმედებით საქმიანობასთან, ასევე აღმასრულებელ მოქმედებასთან, ასევე სასამართლოს მოქმედებასთან. ყველა ეს მომენტები კი დაკავშირებული არის ძალაუფლებასთან, ანუ საბოლოო ჯამში დაკავშირებული არის მოქალაქეების უნართან ერთმანეთთან გაერთიანებით მიაღწიონ ძალაუფლების, ანუ ისეთ ზეგავლენას განხორციელებას, ანუ ისეთ ზეგავლენას ხელისუფლებაზე, რომ მან გამოიჩინოს ნება და შეაცვლევინონ მას პოლიტიკური ნება ამ საკითხების გადაწყვეტისათვის მათ სასარგებლოდ. ანუ მე რა მინდა აქედან თქვა, რომ ესე იგი აუცილებელი არის, რომ ყველა ამ მიმართულებამ თავის მოქმედებაში, რომელიც უკვე არის პოლიტიკური მოქმედება, აი მაგალითად, როდესაც არის ხელფასთან დაკავშირებით გამოსვლები ან მიტინგი თვითონ ეს რამ დანიშნულებით იქნება სოციალურ საკითხთან დაკავშირებით, ეკონომიკურ საკითხთან დაკავშირებით, სამართლებრივ საკითხთან დაკავშირებით, ეს პოლიტიკური მოქმედების ფორმა არის, მიტინგი, მანიფესტაცია, პროტესტი, გაფიცვა და ასე შემდგომ. ეს ყველა პოლიტიკური მოქმედების ფორმა არის, ანუ ყველა არის თითოეული ადამიანის გაერთიანებულად, ანუ საზოგადოებრივად ზემოქმედების მოქმედების ფორმა. მაგრამ მათ თუ ეს არ წარმართეს იმ მიზეზისკენ და იმ ორგანოსაკენ და იმ ბერკეტისაკენ, რომლის მეშვეობითაც უნდა მოხდეს ეს ამ საკითხის გადაწყვეტა, სხვაგვარად ისინი მათ ამ საკითხს ვერ გადაწყვეტენ. ანუ რა მინდა მე ვთქვა აქედან, რომ ესე იგი თითოეული ეს საკითხი აუცილებლად უნდა იქნეს მათ მიერ მიყვანილი გარკვეულ პოლიტიკურ მოთხოვნამდე და პოლიტიკური მოთხოვნა უნდა უკავშირდეს მხოლოდ და მხოლოდ ძალაუფლების საკითხს. ანუ მათ უნდა კონდეთ ის უფლება პოლიტიკური, როგორ მოქმედებასაც ისინი ჩადიან, იმ შედეგამდე მიიყვანონ, რომელიც ამ უფლებით მოქმედებას ახასიათებს და მოქმედებას მოყვება. ესე იგი, გაფიცვით მიღწეული ხელფასის მომატება ეს არ არის საკითხის გადაწყვეტა. საკითხის გადაწყვეტა არის იმ შემთხვევაში, როდესაც მოქალაქეების უმრავლესობას კანონი აქვს მიღებული მთლიანად სახელმწიფოში, რომელიც განსაზღვრავს სამართლიან დამოკიდებულებას მესაკუთრეს დამსაქმებელსა და დაქირავებულ მოქალაქეს შორის, სადაც ორ მხრივ არის განსაზღვრული უფლება-ვალდებულებები. იმიტომ რომ ზოგჯერ, როდესაც ესეთი გამოსვლები ხდება, მესაკუთრე ზოგჯერ არ არის ზოგიერთ საკითხებში დამნაშავე, ასე ვთქვათ. მესაკუთრეც გარკვეული ზეგავლენის ქვეშ მოქმედებს, ისიც არ არის თავისუფალი იმ პოლიტიკური გარემოს გამო, რომელიც შექმნილი არის ქვეყანაში. ამიტომ ასეთი მოქმედებები მცდარი არის. მოქმედება მცდარი ის არ არის, რომ გამოდიან გაფიცვას ახდენენ, ეს ცალსახად სწორია და ეს მესაკუთრეს მიმართაც უნდა იქნეს მიმართული, რომ მესაკუთრემ შესაბამისად მოითხოვოს ის თავისუფლებები და ის უფლებები, რომელიც ბიზნეს და ბიზნეს სტრუქტურებს უნდა გააჩნდეს დემოკრატიულ სახელმწიფოში. ეს აუცილებელი პირობაა.
მაგრამ აუცილებელი პირობა არის იმისა, რომ ეს საკითხები გადაწყვეს, რომ კონკრეტული პოლიტიკური მოთხოვნამდე დაიყვანონ თავისი მოთხოვნა და ეს მოთხოვნა დადის ძალაუფლების საკითხამდე. ეხლა თქვენ რომ ბრძანებთ, რატო არიან აპოლიტიკურები? აპოლიტიკურები არიან იმიტომ, რომ ერთი მხრივ ხელს უწყობს პროსაბჭოური მენტალობა, საბჭოეთიდან გადმოსული მენტალობა, იმიტომ რომ ინდივიდუალური პოლიტიკური აქტივობა საბჭოთა კავშირისათვის დაგმობილი იყო. იყო კოლექტიური პოლიტიკური აქტივობა და ამ კოლექტიურ პოლიტიკურ აქტივობის ტონის მიმცემი და დირექტივის მიმცემი იყო იდეოლოგია, კომუნისტური იდეოლოგია და იყო კომუნისტური პარტია. ბუნებრივი არის, რომ ნებისმიერი მოქალაქე თუ კი მიიღებდა თავისუფალ, ასე ვთქვათ, მონაწილეობას და პოლიტიკურ აქტიურობას გამოიჩენდა ამ მიმართულებით. ეს დაუშვებელი იყო, ეს დაუშვებელი კი არ იყო, აკრძალული იყო და დანაშაულებრივი მოქმედება იყო. იყო ასეთი ხასიათის მუხლი, ანტისაბჭოთა აგიტაცია და პროპაგანდა. ანუ თუ კი გამოხვიდოდი და რაიმეს იმ პოლიტიკის საწინააღმდეგოს იტყოდი, ეს დანაშაულებრივი მოქმედება იყო. აქედან ჩამოყალიბებოდა სტერეოტიპი იმ პერიოდში, რომ პოლიტიკური აქტიური მოქალაქეები, რომლებიც არ იზიარებდნენ, თქვათ, საწარმოოს ხელმძღვანელების პოლიტიკას, სახელმწიფო პოლიტიკას, მათ ინტრიგანებად მოიწოდებდნენ და ინტრიგანების იარლიქს მიაწებებდნენ ხოლმე. აქედან დამკვიდრდა ჩვენთან, რომ ობიექტური და უფრო სრულყოფილი და ასე ვთქვათ, უფრო ღირსეული არის არა პოლიტიკური მოქმედება და იმ პოლიტიკური უფლებების წამოყენება, რომელიც შენ გეკუთვნის ნამდვილად და აუცილებლად უნდა მოითხოვო და რომელიც არის სამართლიანი, არამედ ამის გვერდის ავლა და ასე ვთქვათ, მისი მიჩქმალვა და არაპოლიტიკური ხასიათის მოქმედების და სახელის მიიქცემა ისეთი მოქმედებისათვის, რომელიც სინამდვილეში პოლიტიკური ხასიათის მოქმედება არის. ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ეს მოქმედება პროვოცირებული არის თვითონ ხელისუფლების მხრიდანაც. იმიტომ რომ ხელისუფლებას აწყობს ისეთი გამოსვლები, ისეთი მიტინგები და ისეთი მოთხოვნები, რომელიც არ გადადის პოლიტიკურ მოთხოვნაში, ანუ იმ დანიშნულებით, რომელთაც ეს ტარდება, რომ შედეგი მისცეს, ამ შედეგის ხასიათის პოლიტიკური მოთხოვნა რო არ წააყენონ და ხელისუფლება ახდენს პროვოცირებას ასეთი მიტინგების დროს თავისი ასე ვთქვათ, სხვადასხვა პირების მიხედვით და სხვადასხვა გარკვეული პატარ-პატარა დათმობების მიცემით იმდაგვარად, რომ ამ პროცესებს არეგულირებდეს და მართავდეს მუდამ. ეს არის ამისი ძირითადი მიზეზი, რაც თქვენ ბრძანებთ, ანუ ჩვენთან პოლიტიკურობა რო არ ახასიათებს. ამავე დროს უნდა ითქვას ისიც, რომ ლეგალური გარემო, რომელიც იქმნება, თვითონ ადამიანის ბუნება არის იმდაგვარად, რომ ადამიანის ქცევას მისი მართალია ადამიანი გონიერი არსება არის და გონიერად იქცევა, მაგრამ ადამიანის ქცევას მისი აზროვნება არ განაპირობებს. ადამიანის ქცევას განაპირობებს მისი გონიერების ქვეცნობიერი, ანუ განწყობის ნაწილი, რომელიც გარემოსთან ურთიერთობის შედეგად ყალიბდება. მე რამინდა ახლა იცით თქვათ აქედან, რომ აი ადამიანებს ისეთ ლეგალურ გარემოს უქმნიან, რომ ის მუდამ ფიქრობს, როგორ გადაიხადოს ბანკის პროცენტი, როგორ იმყოფინოს პენსია, დაუშვათ, როგორ იყიდოს წამალი, როგორ იშოვოს თანხები, რომ სახელმწიფოები უყიდოს თავის შვილებს, როგორ ჩააცვას და ასე შემდგომ და თან არასდროს არ ეძლევა მას გამიზნული პოლიტიკით იმის საშუალება, რომ ამაზე სისტემატურად დაძაბული არ ეფიქროს და ამას მიაღწიოს თავისუფლად. მართალია შრომი და მოქმედებით, მაგრამ იმდაგვარად, რომ მას დარჩეს საშუალება სხვა რამეზე რო იფიქროს, ანუ სხვა სრულფასოვან ცხოვრებაზე რო იფიქროს, ამის საშუალება არ ეძლევა გამიზნულად პოლიტიკით და ამავე დროს ესეთი მოქმედება ადამიანს ქვეცნობიერად უყალიბებს განწყობას პოლიტიკის წინააღმდეგ პოლიტიკური მოქმედების ასე ვთქვათ მიუღებლობისათვის და უფრო კონკრეტულ პრობლემაზე კონცენტრაციისათვის, ანუ უფრო ხელფასის მომატებისათვის და არა იმ მიზეზის მოსპობისათვის, რომელიც მიზეზითაც მას ისედაც მცირე ხელფასი, რომელიც მხოლოდ არათუ ღირსეულად ცხოვრების, არამედ არსებობის საშუალების ზღვარზე ცხოვრების ნებას აძლევს და სხვა საშუალებას არ აძლევს იმ პოლიტიკური პრობლემის მოგვარებისათვის, რომელიც მას თავისუფლად მისცემს ისარგებლოს იმ შესაძლებლობით და საშუალებით,
რომელიც საქართველოში მისი ეკონომიური და ბუნებრივი რესურსების პირობებში, ასევე ქართველი ხალხის შრომის უნარიანობისა და ასე ვთქვათ, მისი აქტიურობის გენეტიკურ პირობებში იძლევა შესაძლებლობას იმისას, რომ მათ კეთილდღეობით იცხოვროს მოქალაქეთა უმრავლესობა, ვისაც ამის სურვილი გააჩნია. აი ეს მინდოდა მე თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა შიშიც არ უნდა გამოვრიცხოთ ალბათ, არა, იმიტომ რომ ხო, აი სხვადასხვა ფორმები და მეთოდები მე კონკრეტულად არ დავასახელე, ეს არის ესე იგი ლეგიტიმური იძულების შიში არის, იმიტომ რომ ხელისუფლებას უფლება აქვს ლეგიტიმური იძულება გამოიყენოს მოქალაქეების მიმართ და ამავე დროს ამ ლეგიტიმური იძულებითაც არ იფარგლება, იმიტომ რომ არადემოკრატიულ სახელმწიფოებში, იქ სადაც ავტორიტარული რეჟიმია, არსებობს ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პოლიცია, რომელიც ესეთი სახით არ არის ჩამოყალიბებული სახელწოდებით პოლიტიკური პოლიცია, არ ქვია მას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადმინისტრაციული სტრუქტურები გამოიყენება შიდა პოლიტიკური პროცესების მართვისათვის და იმ ხალხის საწინააღმდეგოდ, ვით შიდა პოლიტიკურ პროცესებში თავისი თავისუფალი მოქმედებით იმ მცირე ჯგუფის ინტერესების გატარების პოლიტიკას ეწინააღმდეგება მთელ სახელმწიფოში. აი ეს არის მიზეზი. ეხლა ბატონო ვაჟა, მე ფიქრობდი რომ კონკრეტულ ასე ვთქვათ მაგალითებზე არ გადავსულიყავით და მათი შეფასებები ჩვენ არ დაგვეწყო, მაგრამ არ ვიცი, მე მგონი მაინც უნდა შევეხო რა კონკრეტულ მაგალითს. აი რიონის ხეობაში ხელისუფლებამ საჯაროდ დადო პირობა, რომ ძირითადი ნაგებობების მშენებლობა არ დაიწყებოდა, რამდენიმე თვის განმავლობაში მოხდებოდა აი ამ კვლევების, ესე იგი, გადახედვა და კვლევების თუ რამე აკლდა ამ კვლევებს ამ მიმართულებით, ესე იგი, სამუშაოების ჩატარება და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი საზოგადოება დარწმუნდებოდა, რომ აი ეს კვლევები სახეზეა უკვე და ეჭვს არ იწვევს, ყოველ შემთხვევაში დიდი ნაწილი მაინც დარწმუნდებოდა ამაში, აი ამ შემთხვევაში მოხდებოდა ძირითადი ნაგებობის, კერძოდ კაშხლის ტანის მშენებლობა. მაგრამ აი გავიდნენ რიონის ხეობის დამცველები, შევიდნენ ეგ ადგილზე, სამშენებლო მოედანზე და რას ვხედავთ? მიმდინარეობს გამალებული, ასე ვთქვათ, მშენებლობა და ზუსტად კაშხლის ქვაბულის დამუშავება. ახლა ადგილზე მისვლა საჭირო და უფრო დეტალურად ამისი ნახვა, მაგრამ ის რაც ჩანს კადრებიდან, ფაქტობრივად კაშხლის ქვაბულის სამუშაოებთან აგვაქვს ჩვენ ალბათ საქმე. მე კატეგორიულად ვერ ვიტყვი ამას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაინც ადგილზე ნახვა საჭირო და უფრო მეტი ინფორმაციაა საჭირო ამ მიმართულებით. მაგრამ დაუშვათ და რიონის ხეობის ცველების სიმართლეს ამბობენ, რომ მიმდინარეობს იქ ძირითადი ნაგებობების მშენებლობა და მეტწილად ასე ჩანს ეს. რა გამოდის, რომ ხელისუფლების სიტყვას ფასი არ აქვს და რიონის ხეობის მცველების მოქმედებებს კიდევ შედეგამდე ვერ მივყავართ. ესე იგი, ჩვენ ეხლა რიონის ხეობის მცველებს დაანონსებული აქვს თბილისში 23 მაისს დიდი შეკრება. და ყოველთვის ხას უსვავენ იმას, რომ ჩვენ სიმრავლე თუბიშველის და ადამიანების სიმრავლით თუ გადავწყვიტავთ ამ პრობლემასო. ნუ არ აქვს მნიშვნელობა ეს რიონის ხეობის პრობლემასთან გვექნება საქმე თუ სხვა მნიშვნელოვან პრობლემებთან გვექნება საქმე, ზოგადად ვისაუბროთ. ესე იგი, თუ კი რამე მწვავე პრობლემა არსებობს ქვეყანაში, საზოგადოებას ის აწუხებს, აპროტესტებს და
აპროტესტებს აი მცირე ჯგუფის წინააღმდეგ, რომლებიც ხელისუფლებაში არიან მოკალათებულნი და მთელი შეუზღუდავი ძალაუფლებას ფლობენ, ხო? აი ამათ წინააღმდეგ მოქმედებენ და პოლიტიკას არ ეხებიან, ანუ არ ეხებიან ძალაუფლების საკითხს. რასთან აგვაქვს მაშინ ჩვენ საქმე, სად მივდივართ? ესე იგი, შეიძლება აქ მოვიაზროთ ერთი რამე, რომ ჯერჯერობით ამაზე აქცენტირებას არ აკეთებენ დაუშვათ რიონის ხეობის მცველები, მათ ესმით ის ამბავი, რომ თუ კი ხელისუფლებას შეუზღუდავი ძალაუფლება დარჩა, არავითარი კანონი მისთვის არ არსებობს, არავითარი დაპირება მისთვის შესრულებადი არ იქნება. მე მგონი ეს უნდა ესმოდეთ ხომ რიონის ხეობის დამცველებს. ნამდვილად უნდა ესმოდეთ. მაშინ რასთან აგვაქვს საქმე? რატომ ხდება ის, რაც ხდება დღეს? აი აშკარად უყურებთ ჩვენ, რომ ხელისუფლება აჭიანურებს დროს, ამ დროში ის აგრძელებს იმ მოქმედებებს, რაც წესით უნდა იყოს აკრძალული, თავისივე ნათქვამიდან გამომდინარე, მაგრამ ამ თავის სიტყვას ის არ ასრულებს და საერთოდ იგნორირებას უკეთებს საზოგადოების აზრს და ბოლოს რა ბოლო უჩანს, რა პირი უჩანს აი ამ ყველაფერს, აი სადღაც ბოლოსკენ. და რა უნდა მოვიმოქმედოთ ჩვენ ისეთი, რომ ხო, პირველი საკითხი, მე ხლა ცოტა ბევრი კითხვები დავსვი და ცოტა არეულად მომიტევეთ თქვენსა და მომიტევოს სვენელმაც, მაგრამ ძალიან მინდა ეს საკითხები ჩვენ განვიხილოთ რა, იმიტომ რომ არ შეიძლება მუდმივად გაუგებრობები გქონდეს ამ საკითხებთან დაკავშირებით. ესე იგი, სიმრავლე გადაწყვიტავს თუ არა აი ამ მოცემულობაში ადამიანების სიმრავლე. დაუშვათ მოვიწვიეთ ერთი 50,000 კაცი, 100,000 კაცი მოვიწვიეთ მიტინგზე. არ აქვს მნიშვნელობა რომელ მიტინგზე. რიონის ხეობის დამცველების პრობლემის გადაწყვეტის მიტინგი იქნება ეს თუ დაუშვათ დასაქმებულების პრობლემებზე შექმნილი რაღაცა მიტინგი იქნება თუ ასე შემდეგ. სიმრავლე იმოქმედებს, ადამიანების სიმრავლე შეაშინებს ხელისუფლებას და გადადგავს ის ნაბიჯებს, თუ კი ასე ძალიან კორექტულად ვიმოქმედებთ, ესე იგი კანონის ფარგლებში, ჩემო ბატონო და მხოლოდ მოთხოვნებს ამოვაყენებთ და ასე შემდეგ. არ შევქმნით სტრუქტურებს, დაუშვათ საჭირო სტრუქტურებს და აი ესე მხარდამჭერების მეშვეობით ჩვენ მივაღწევთ რამე მიზანს. აი ძალიან გთხოვთ ეს საკითხები, ამ საკითხებზე ვისაუბროთ ძალიან კონკრეტულად, აი დარჩენილი დრო რაც აქვს. ესე იგი, პირველი კითხვა რაც თქვენ დასვით, სიმრავლე გადაწყვეტავს თუ არა იმ მოთხოვნას, რომელიც წამოყენებული აქვს დღეისათვის რიონის ხეობის დამცველებს. მე ოფიციალურად აქვს წამოყენებული, მაგრამ მე ვიცი ერთი რამე მოვისმინე მე თვითონ, რომ ერთ-ერთი მოთხოვნა, როდესაც მიტინგი ჩატარდა, იქ გამოაცხადეს რეფერენდუმით კანონის მიღების უფლება. ესეთი განაცხადი იყო გაკეთებული. თუმცა მე რატომღაც ამას ხაზი არ გაესვა აი შემდგომ მოქმედებებში და ვერ გეტყვით ახლა სიმრავლე მარტო სიმრავლე თუ კი პროცესი არ იქნა წარმართული, აი წეხან რომ საუბრობდით ჩვენ იმ დანიშნულებით და იმ მეთოდებით, რომელიც ამ პროცესისათვის დამახასიათებელი არის, რომ შედეგზე მიხვიდე, სიმრავლე მარტო ვერ უზრუნველყოფს. აი თქვათ რა შედარება მოვიყვანოთ. აი ცურვა უნდა ადამიანს დაუშვათ, ხო? ხმელეთზე რამდენიც არ უნდა ისწავლოს და იხტუნაოს.
თუ არ შევიდა წყალში და აი წყალთან ურთიერთობაში ადეკვატურად თუ არ ისწავლა ან არ ასწავლეს ცურვა, ისე ცურვას ვერ ისწავლის. რამდენიც არ უნდა დაგროვდნენ ხმელეთზე, გინდა 100 დაგროვდეს და გინდა მილიონი. ესე იგი, ცურვით თითეული მაინც უნდა შევიდეს წყალში და წყალთან კონტაქტი დაამყაროს. ესე იგი, თუ ცურვა უნდა, ცურის სწავლა უნდა, ან გემის აშენება უნდა წყალში დაუშვათ, ხო? ესე იგი, თუ მაგათ მიზანი აქვს ასეთი, რომ შეცვალონ, აი ის რაზედაც არის საუბარი, შეაჩერონ გესის მშენებლობა, ხო? ეს არის მიზანი. უნდა ჩამოყალიბდნენ ამ საკითხს, ჩვენ ამაზე ჩამოყალიბებული არიან, ნუ მე მგონი ეგენი, რომ ეს არ არის სამართლებრივი ხასიათის მიზანი მხოლოდ, რომ გადაწყვეტილება იქნეს სამართლებრივად მიღებული ხელშეკრულების შეჩერებაზე. მისი საფუძველი არის პოლიტიკური ხასიათის გადაწყვეტილება. ანუ მიზანი მათი, მე რო ვამბობ, ხმელეთზე ხალხის დაგროვებით რაიმეს გადაწყვეტა კი არ უნდა იყოს. მიზანი უნდა იყოს ის, რომ მათ უნდა იცოდნენ, რომ მათ ცურვის სწავლა მოუწევთ, ანუ ცურვა მოუწევთ და ცურვა პოლიტიკური მოქმედება არის, ანუ პოლიტიკური წესით და პოლიტიკური მოქმედებით უნდა განახორციელონ ეს პროცესი. რამედ ახლა ამით თქვა, რომ რამდენიც არ უნდა შეგროვდნენ, მარტო შეგროვებით ამ საკითხს ვერ გადაწყვეტენ. პირიქით, მარტო შეგროვებას პარალელურად თუ არ მოხდა ორგანიზება, ჩამოყალიბება აი ამ პროცესის მაორგანიზებელი სტრუქტურისა, ეს პროცესი უმართა პროცესად გადაიქცევა, რომელმაც შეიძლება დესტაბილიზაცია გამოიწვიოს და ამ დესტაბილიზაციით ისარგებლეს არსებული ხელისუფლება. ხელისუფლება შეცვლის, მოიყვანს ახალ ხელისუფლებას და უფრო რადიკალურად, უფრო მტკიცედ და უფრო ვთქვათ, რეაქციულად განახორციელებს იმ პროექტს და დაამთავრებს იმ გესის მშენებლობას. აი ეს იქნება შედეგი. თუ არ იმოქმედეს იმ წესით, რაც ახასიათებს იმ მიზანს, რომელიც მათ განსახორციელებელი აქვს. საუბარი არის იმაზე, რომ პოლიტიკური მიზანი რომ განახორციელოს, ამისათვის უნდა წარმოდგენა კონკრეტ რასთან აქვს საქმე. აი მე ჩვენ რომ ლაპარაკობთ, რომ ეს პოლიტიკური ხასიათის პრობლემა არის, გადასაწყვეტი, რას მოიცავს ეს პოლიტიკური პრობლემა? ეს პოლიტიკური პრობლემა მოიცავს გარკვეულ ჯგუფს, რომელსაც გააჩნია სახელმწიფო ძალაუფლება. ანუ ისეთი ძალაუფლება გააჩნია სახელმწიფოში, როგორ კანონსაც უნდა მიიღებს, როგორ ხელშეკრულებასაც უნდა დადებს, არსებული ხელშეკრულება თუ არ მოეწონება შეცვლის, თუ უსამართლოდ არის დადებული მის მართლმსომიერების დამწესებელ კანონებს მიიღებს. ანუ ამ მიმართულებით ვერ მიაღწევენ ესენი შედეგს სამართლებრივად, რომ იქ იქნეს შეწყვეტილი ეს მშენებლობა მხოლოდ ხალხის რაოდენობის გაზრდაზე დაკმობით. ანუ სამართლებრივი გზა გამორიცხულია. თუ ხალხის რაოდენობის გაზრდა მხოლოდ და მხოლოდ გამორიცხავს ასევე იმ უფლების მოპოვებას, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი არის პოლიტიკური ზეგავლენა მოახდინონ ხელისუფლებაზე. ესე იგი რა გამოდის? ხალხის დაგროვება ვერ შეასრულებს იმ დანიშნულებას, რომელიც ამ შემთხვევაში მიზნად აქვს ამ რიონის ხეობის დამცველებს და ეს პირიქით ვიმეორებ გამოიწვევს დესტაბილიზაციას და იმ მოტივით, რომ დესტაბილიზაცია არსებობს, შესაძლებელი არის, არ არის გამორიცხული, რომ ესეთი პრობლემაა ტერიტორიის გასხვისებასთან არის დაკავშირებელი და ეს აღშფოთებს არა მარტო რიონის ხეობის მოსახლეობას, არამედ მთელ საქართველოს და მთელ საქართველოს მოქალაქეებს, როგორ შეიძლება ეს ტერიტორიების გაყიდვა, რომელიც კანონითაც არის აკრძალული, დღევანდელი კონსტიტუციით და 21 წლის კონსტიტუციითაც და ეს ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამან შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ხელისუფლება შეიცვალოს, აი მას ვაპარაკობ მე, მაგრამ ახალი ხელისუფლება, რომელიც მოვა და დაკომპლექტება, თუ კი ეს უფლება არ ექნებათ, აი ამ დამცველებს რიონის ხეობისას და მოსახლეობას მოპოვებული, ისევე გააგრძელებს იმ პოლიტიკას, როგორც სხვა ფორმით და სხვა მეთოდებით და მიიყვანს ბოლომდე ამ საკითხს. ესე იგი რა გამოდის? თუ კი სხვაგვარად არ იმოქმედებს, მხოლოდ სიმრავლისზე დაკნობით, იმ შედეგამდე ვერ გავლენ, რაზედაც უნდა მივიდნენ. მით უმეტეს, რომ წეხან თქვი მე და აღვნიშნე, რომ მარტო ძალაუფლება კი არა აქვს ხელში იმ ხალხს,
ვისი ინტერესების მიხედვითაც ეს ხორციელდება. იმათ აქვთ ფული და ქონების განკარგვის საშუალება აქვს მთლიანად მთელი საქართველოს. და ამავე დროს ამაში ჩართული არ არის მარტო ადგილობრივი ხელისუფლება, ეს საერთაშორისო კორპორაციასთან არის დაკავშირებული და მის უკანაც გარკვეული ფინანსური სტრუქტურები და პოლიტიკური სტრუქტურები დგანან. ეს ასე მარტივი არ არის, რომ აი შეიკრიბება საქართველოში ხალხი და გადაწყდება ეს საკითხი. რთული გადასაწყვეტია. მე არ მინდა ვინმეს რაიმე თქვათ პესიმისტური განწყობა ჩაუნერგო, ეს რეალურად მისაღწევი შედეგი არის, მაგრამ ნამდვილად რეალურად მისაღწევი შედეგია, მაგრამ ამავე დროს რაციონალური მოქმედება არის საჭირო. რა მოიაზრება რაციონალურ მოქმედებაში? ესე იგი, რიონის ხეობის დამცველებს არაფერი არ გააჩნიათ გარდა ხალხის სიმრავლისა. ხომ ასეთნაირად არის, იმიტომ რომ იმდენად არის აღშფოთებული ხალხი, რომ სიმრავლე ნამდვილად ექნებათ. ნამდვილად დიდი რაოდენობის ხალხი შეიკრიბება. მაგრამ ამ სიმრავლეს უნდა მიეცეს პოლიტიკური კაპიტალის სახე, ანუ კაპიტალი ეს ის ძალა არის, რომელიც ზემოქმედებს სხვა სახის კაპიტალზე. ანუ მე რა მინდა ვთქვა იცით რომ სიმრავლე უნდა გადაიქცეს პოლიტიკურ კაპიტალად. პოლიტიკურ კაპიტალად სიმრავლე როდის გადაიქცევა? გადაიქცევა მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ის ორგანიზებული პროცესი არის. ანუ მასში არსებობს ხალხის გარკვეული ნაწილი, რომელიც ორგანიზაციას ახდენს მთლიანად ამ პროცესისა და ორგანულად არის დაკავშირებული იმ ხალხის და იმ ჯგუფებთან, რომელიც ამ პროცესს შეადგენს. ანუ ეს ბოკი არ არის შეკრებილი, რომელიც აღშფოთებული არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც მოტივის საფუძველზე, საფუძვლიანად. არამედ ეს ორგანიზებული, პოლიტიკურად ორგანიზებული ხალხი არის ჩამოყალიბებული. ეს პროცესი არის მთავარი, ეს პროცესი არის პრობლემა. ეს არის საერთოდ საქართველოს პრობლემა, რომ ხალხი იყოს ჩამოყალიბებული მოქალაქეები, არა მხოლოდ ემოციაზე აღშფოთებულები და ასე ვთქვათ, გადარეულები ემოციით, არამედ ორგანიზებულად, კულტურულად, ცივილიზებულად პოლიტიკური კაპიტალის სახით, რომელსაც ექნება შესაბამისი რესურსები, ასევე ზემოქმედების ძალები, ეს იქნება ლეგიტიმური პროცესი, რომელიც მიაღწევს იმ პოლიტიკურ შედეგს, რომელიც იძლევა საშუალებას შეიცვალოს ის ვითარება, რომელიც დღეს რიონის ხეობაში არის და ის პოლიტიკური მიზანი იქნება განხორციელებული. აი ეს მინდა მე ამ საკითხთან დაკავშირებით თქვა და რიონის ხეობის მოქმედებაში კარგი არის რომ ყურადღებას აქცევენ სიმრავლეზე მოსახლეობისას და ისიც კარგი არის რომ ეხლა ტელეფონის ნომრებს თხოვულობენ ასე ვთქვათ და მოთხოვნას აყენებენ რომ ვინც მონაწილეობს ამ პროცესში მხარდაჭერების სახით კონდეთ მათ კონტაქტები, მაგრამ მხარდაჭერაში კონტაქტები მარტო საკმარისი არ არის, თუ არ შეიქმნება საუბარი არის ორგანიზაციულ ბირთვზე, რომელიც ხალხთან იქნება დაკავშირებული. ეს მინდა მე ვთქვა და ამავე დროს ისიც მინდა კიდე აღვნიშნო, რომ ეს რაც ხდება რიონის ხეობაში, ეს არის ტიპიური თავის სახელი ქვია მას სამართლებრივად, რომელიც დაშვებული არის ჩვენთან. ეს არის სახალხო მოძრაობა, ეს არის უშუალო დემოკრატიული მოქმედება მოქალაქეებისა. ეს უშუალო დემოკრატიული მოძრაობა მოიაზრებს ზუსტად ისეთ საზოგადოებრივ გაერთიანებას, რომელიც პოლიტიკურ ზეგავლენას ახდენს ხელისუფლებაზე, ხელისუფლების პოლიტიკური ნებისგან დამოუკიდებლად. ამაზე არის საუბარი. ანუ ეს ისეთი მოქმედება არის ხალხისა, რომელიც ხელისუფლების პოლიტიკური ნებაზე არ არის დამოკიდებული. აი ეს არის დამახასიათებელი. და ბუნებრივი არის ეს მოქმედება ჩვენ ახლა შეიძლება ვლაპარაკობთ ამაზე უშუალო დემოკრატიული მოძრაობა ჩვენი როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ზუსტად ამას მოიაზრებს რომ უშუალო დემოკრატიული მოძრაობა პარტია ან საზოგადოებრივი ორგანიზაცია კი არ არის ეს მოიაზრებს ზუსტად მოქმედებას მოიაზრებს ისეც სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან იქნება ეს რიონის ხეობა იქნება ეს ჭიათურის თქვათ შრომელები იქნება ეს აზოტის ქარხნის მუშები თუ იქნება სამართლებრივი თვალსაზრისით განაცხენებული მოქალაქეები თუ თქვათ ემიგრაციაში ყოფი მოქალაქეები რომელთაც უხდებათ ემიგრაციაში წასვლა თუ იპოთეკარები რომლებიც უშუალო დემოკრატიულად მოქმედებენ ანუ ერთიანდებიან თავისი სამართლიანი და სამართლებრივად სრულფასოვანი მიზნის მიღწევისათვის პოლიტიკური მოქმედებით და პოლიტიკური მოქმედება გამოიხატება მათ გაერთიანებაში რომელიც პოლიტიკურ მიზნამდე მიდის და პოლიტიკურ მიზნამდე მიყავთ ორგანიზებულად მთლიანად ყველა აი ეს არის მთლიანად ეს მაგსაკითხი დიახ აი ამ ყველა ჯგუფების რაც ჩამოთვალეთ თქვენ პრობლემები
ამ პრობლემების გადაწყვეტის გზა არის სწორედ უშუალო დემოკრატიული მოძრაობა და რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლების აღდგენა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ქართველი ხალხი დავიჭერთ ინსტრუმენტს ხელში, რომლის მეშვეობითაც ვიმოქმედებთ ხელისუფლებაზე და მივაღებინებთ ხელისუფლებას იმ გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილებაც იქნება მოქალაქეების უმრავლესობისთვის მისაღები. და თუ კი ეს არ მოხდა, თუ კი ეს მოთხოვნა კაფიოდ არ იქნა გამოხატული, კაფიოდ არ იქნა დასმული და ამავე დროს მიზანმიმართულად არ წავედით სწორედ ამ უფლების აღდგენისთვის და არ ვიმოქმედეთ შესაბამისად, არც ერთი პრობლემა არ გადაიჭრება. ყოველ შემთხვევაში საბოლოოდ არც ერთი პრობლემა არ გადაიჭრება. ეს არის ცალსახა, ესე იგი, ფაქტობრივად დასკვნა, რომელიც წესით არ უნდა იყოს ძნელად აღსაქმელი ნებისმიერი მოძრაობისთვის. და მე მინდა მოვუწოდო, რა ვიცი, აი მოძრაობებს, რომელიც თქვენ დაასახელეთ, არა აქვს მნიშვნელობა, სად არის ეს მოძრაობები, არა? იპოთეკარების, იქ შრომელთა უფლებების დაცვის, თუ რიონის ხეობის დაცვის, თუ ასე შემდეგ, ყველას მინდა მოვუწოდოთ. ჩვენ უნდა შევწევდეს იმის უნარი, რომ გავერთიანდეთ და მოვითხოვოთ ის ძირითადი უფლება და დავიჭიროთ ის ინსტრუმენტი ხელში, რომელიც გადაგვაწყვეტინებს ყველა დანარჩენ პრობლემას. აი თუ კი ჩვენ ამას შევძლებთ, მერწმუნეთ, ჩვენ გვექნება ძალაც და ჩვენ გვექნება იმისი შანსიც, რომ ყველა პრობლემა გადავწყვიტოთ. სხვა შემთხვევაში ჩვენ გვექნება სერიოზული პრობლემები. სხვა შემთხვევაში ჩვენ გვექნება შედეგად ნახევარ ფაბრიკატები, ასე ვთქვათ. და ბოლომდე გადაუწყვეტავი პრობლემები. ხوار დაამატებდით რამეს ბატონოაშა. იცით რა მინდა თუ შეიძლება ესო დავამატოთ, რომ ჩვენი პრობლემა დღეს სამწუხაროდ იმაში გამოიხატება, რომ არ არის ჩვენთან აი პოლიტიკა, არც კონსერვატორული პოლიტიკა არის ჩვენთან სახელმწიფოში. და არც ლიბერალური პოლიტიკა არის, აი ნეოლიბერალიზმის მიმდევრობისკენ არსებული პოლიტიკა არის, თითქოს, მაგრამ არც ეს არის. რომ არც ერთი და არც მეორე ჩვენთან ლიბერალიზმით, საერთოდ ლიბერალიზმი ეს არის დობაზე აგებული ცხოვრება. ესე იგი, როდესაც სახელმწიფოს მიმართ დობა არის, ძირითადად დობის გამოცხადება არის სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ და პიროვნულ თავისუფლებაზე, ადამიანის თავისუფალ მოქმედებაზე და კეთილსაკუთრებაზე აგებული არის ცხოვრება. მაგრამ ჩვენთან იმის საფუძველიც არ არის, რომ ლიბერალიზმის მიმართულებით მოქმედებს ხელისუფლება. ესე იგი, ჩვენი ასე ვთქვათ, მოქმედების ტიპი განსაზღვრული არის საბჭოთა მემკვიდრეობიდან, ანუ პოსტსაბჭოთა სივრცეში ჩამოყალიბებული ქვეყანა ვართ და ჩვენთან აუცილებელი არის პროგრესული, ეგრეთ წოდებული პროგრესული საშინაო პოლიტიკის გატარება. პროგრესულში მოიაზრება ზუსტად გარდაქმნისათვის პოლიტიკური მოქმედება ხელისუფლების და მთლიანად ხალხის მხრიდან. აი ეს მოქმედება ჩვენთან არ მიმდინარეობს. ფაქტიურად პოსტსაბჭოური ავტორიტარული პარტოკრატიული პოლიტიკა მიმდინარეობს. ესე იგი, რა გამოდის, რომ არც ლიბერალური პოლიტიკა მიმდინარეობს, არც კონსერვატორული პოლიტიკა ხორციელდება. და მით უმეტეს ოპტიმალური კონსერვატორული მიმართულებაც არ არის, რაც აუცილებელი არის ჩვენთვის და არსებობს დამანგრეველი პოლიტიკა, რომელიც ანგრევს მთლიანად მთელ სახელმწიფოს. ხლა ამას რატო ვსაუბრობ ამ საკითხთან დაკავშირებით? აი თქვენ რომ ბრძანეთ, განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია ამ დროს
თითოეული მოქალაქის ვისაც გაცნობიერებული აქვს უკვე ეს საკითხი და ვინც მანიპულირების ქვეშ არ არის და მას აი პროგრესული მოქმედებისაკენ მისწრაფება და განწყობა გააჩნია, ასეთი მოქალაქეების მოქმედებას აქვს მნიშვნელობა. და აი პროგრესულობა ზუსტად იმაში გამოიხატება, რაზედაც ჩვენ ვთქვით, რომ აი თუ ეხლა რიონის ხეობა ვთქვით, ხომ? რიონის ხეობის დამცველები და მასთან ერთად ფლიანად ყველა, ვინც ხარში ამოუდგებით მათ, მაგრამ მათ კი არ ამოუდგებით ხარში ამ საკითხთან დაკავშირებით. ყველა ერთად შევძლებთ ჩვენ პროგრესული პოლიტიკის გატარებას, ანუ პროგრესულ პოლიტიკურ კაპიტალად ჩამოყალიბებას ფლიანად ამ მოქმედებიდან, რომელიც პროგრესულ ზეგავლენას მოახდენს არსებულ პოლიტიკურ წესზე და პოლიტიკურ ცხოვრებაზე, ჩამოაყალიბებს პროგრესულ ხელისუფლებას და აი ასეთ პროგრესულ მოქმედებას და პოლიტიკას დაამკვიდრებს უკვე ხალხში და ხალხის მიმართ ასეთი მოქმედების მიმართ დობას დაამკვიდრებს, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს მეთოდი დავემატებით. კეთილი სამწუხაროდ შეკითხვები მანდა მაინც არა გვაქვს ჯერჯერობით სპენელებისგან. მე მინდა გამოვთქვა დიდი იმედი, რომ პოლიტიკისადმი გაუცხოების აი ამ ბარიერს ჩვენ გადავლახავთ. იმიტომ რომ პოლიტიკაზეა დამოკიდებული დღეს ჩვენი ცხოვრება მთლიანად, როგორი მომავალი გვექნება, ექნება ჩვენ შვილებს, შვილიშვილებს და გვექნება ჩვენ ამას არ ვითვლით დაუშვათ 50 წლის პერსპექტივაში, არა? ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ასაკის ხალხმა, საშუალო ასაკის ხალხმაც შეძლოს მოესწროს ნორმალურ ცხოვრებას ქვეყანაში. და ეს სავსებით რეალურია. თუკი ჩვენ მოვახდენთ გაერთიანებას, ყველა ესე იგი არ შეიძლება დღეს ისეთი ვითარებაა შექმნილი, რომ ეგოისტური დამოკიდებულება საკუთარი პრობლემაში ჩაკეტვა არ იძლევა შედეგს. ჯერ ერთი ცალკე რომელიმე პრობლემის გადაწყვეტაც კი პრობლემატურია ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ რესურსი საკმარისი არ იქნება აი ამ რომელიმე ერთი ცალკეული პრობლემის გადასაწყვეტად. დაუშვათ და რიონის ხეობის დამცველებმა შეძლეს მობილიზება ხალხის, მაგრამ ამ ხალხის უმრავლესობაში დღეს იმედი არის იმისი, რომ მარტო რიონის ხეობის პრობლემის გადაწყვეტას კი არ მოახერხებს ეს მოძრაობა, არამედ გადაწყვიტავს საერთო პრობლემას, ის რაც ყველაზე მეტად გვაწუხებს ჩვენ და ეს არის სწორედ ძალაუფლების საკითხი. ძალაუფლების საკითხი, ხალხის სუვერენიტეტის საკითხი, რომელიც მერე ისა ბოდიში ბატონო ვახტანგ, აი სუვერენიტეტთან ბოდის მოგითხოთ, ჩაგერთვებით რიონის ხეობას რადგან ბრძანეთ, მოკლედ რო ვთქვათ, პოლიტიკური მონოპოლია შეუზღუდავი ძალაუფლება, ეს იძლევა მატერიალურ სიკეთეს. ეს არის მატერიალური სიკეთის მოპოვების საშუალება. ესე იგი, აი რიონის ხეობაზე რო ავიღოთ ახლა ჩვენ, ხომ? პოლიტიკური მონოპოლია გააჩნია დღეს ხელისუფლებას და მის უკან დგო მის ლობისტებს, მცირე ჯგუფს. ესე იგი, მათ უნდათ რომ პოლიტიკური სიკეთე, რომელიც იქნება რიონის ხეობასთან დაკავშირებით მოპოვებული, მათ მიითვისონ. ამაზე არის საუბარი. და მოქალაქეებთა უმრავლესობას, რომელსაც უნდათ რომ ეს პოლიტიკური სიკეთე კონდეთ და სამართლიანად იყოს განაწილებული მთლიანად თელ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური სიკეთე მარტო იმისი არ არის, ვინც იქ ფულს ჩადებს და ინვესტორი არის, ან იმ მცირე ჯგუფის, ვინც უფლებას აძლევს ამშენებლობისა. მთელი მოქალაქეების არის. ამ მოქალაქეებს არ უნდათ რომ ეს პოლიტიკური სიკეთე მისცენ. ამიტომ არის რომ არ უნდათ მივიდნენ ეს მოქალაქეები იმ ძალაუფლების საკითხამდე, რომელიც მათ ასე ვთქვათ წაართმევს ამ ეკონომიურ სიკეთეს, იმ პოლიტიკურ საშუალებას, რომ ეს ეკონომიკური სიკეთე შეინარჩუნონ. აი ეს ამ საკითხს აქვს მნიშვნელობა განსაკუთრებით და ამას თანდათან
ჩვენი მოქალაქეები ხვდებიან. თუმცა რიონის ხეობასთან დაკავშირებით გარდა ამ ეკონომიკური ინტერესისა, რომელსაც რიონის ხეობის მცველები არ უარყოფენ, ისინი არ ამბობენ, რომ ჩვენ საერთოდ გესების წინააღმდეგ, მშენებლობის წინააღმდეგ ვილაშქრებთ და ასე შემდგომ. ასეთი პოზიცია მათ არ აქვს. ერთი პოზიცია აქვს იმპერატიული, რომ ტერიტორიის გაყიდვა არ შეიძლება. ამაზე მსჯელობაც დაუშვებელი არის. ეკონომიურადაც მიზანშეწონილი რო იყოს, მისი გაკეთება დაუშვებელი, ეს ცალსახა არის. ეს ცალსახა არის ამ მინუსი ამ პროექტისა. მაგრამ რაც შეეხება გესის მშენებლობას, აქ ზუსტად ძალაუფლების საკითხი არის, ანუ პოლიტიკური მონოპოლია აძლევს საშუალებას, რომ აი ეს მატერიალური სიკეთე, რომელიც მოქალაქეების კერძო ინდივიდუალური წილი უნდა მონაწილეობდეს ამაში, კერძო ინდივიდუალური წილის გარეშე მიითვისოს მცირე ჯგუფმა, ვინც ნებართვას იძლევა მის მშენებლობაზე და ვინც ლობირებს ამ მშენებლობას. აი ეს არის პოლიტიკური მნიშვნელობა ამ საკითხისა და ამას აცნობიერებენ უკვე კარგად, მე როგორც ვატყობ, როგორც რიონის ხეობის დამცველები, ასევე სხვა ბევრი ახალგაზრდები, რომლებიც თანდათან მრავლდებიან ჩვენთან საზოგადოებაში და უკვე სწორი მიმართულებით მოძრაობენ და მოქმედებენ. ასე არის ჩემი შეხედულება ასეთნაირია აქ საკითხთან დაკავშირებით. კეთილი, იმედი გამოვთქვათ, რომ რიონის ხეობის დამცველები კონსტრუქციულად იმოქმედებენ შემდგომშიც და გაგვაოცებენ შემდგომშიც თავიანთი სწორი გადაწყვეტილებებით, ასე ვთქვათ, და მოახდენენ საზოგადოების მობილიზებას და აგრეთვე გაიაზრებენ იმასაც, რომ ხალხის სიმრავლე მარტო არ არის საკმარისი, რომ აუცილებელია გარკვეული სტრუქტურის შექმნა და გარკვეული პოლიტიკურად რაციონალური მოქმედებების, თანმიმდევრული მოქმედებების განხორციელება შესაბამისი მოთხოვნების წამოყენებითა და შესაბამისი დემოკრატიული, უშუალო დემოკრატიული მოქმედებების განხორციელება. თუმცა ხალხის სიმრავლე განსაკუთრებით აუცილებელი არის. კი ბატონო, ამაში ნამდვილად ვეთანხმებით, ხალხის სიმრავლე აუცილებელია, მაგრამ არა საკმარისია. ასე ვთქვა? არა საკმარისი ნამდვილად. კი ბატონო. კეთილი, ჩვენ ამოვწურეთ ჩვენი დღევანდელი საკითხები. ძალიან მწუხვარ, რომ ჩვენ ვერ შემოვიყვანეთ ვერც ბატონი თემური ეკაუტიძე და ვერც ქალბატონი ნათელა ქირია. ეთყობა Facebook-მა გაამკაცრა აი პირდაპირი ეთერის პირობები, ასე ვთქვათ და უკვე ორ ადამიანზე მეტის საშუალებას აღარ გვაძლევს. ქნებას მე გამიყვანეთ და თემური შემოიყვანეთ. სამწუხაროდ ჩვენ ამოვწურეთ მთლიანად. მთლიანად ამოვწურეთ ლიმიტი ფაქტობრივად და დღეს ეს ვეღარ მოხერხდება. მოდით შემდგომისთვის გადავ თემური წერს აქ ჩვენა რომ ჩემი აზრითო კარგი იქნება არაუმეტეს ნახევარ საათიანი მასალა გააკეთოთ თითო საკითხითო. ხო, შეიძლება ესეც ეს რაციონალური წინადადება იყოს, ვიფიქროთ ამაზეც. და იმედია თუ Facebook-ი არ მოგცემს ჩვენ საშუალებას რომ რამდენიმე ადამიანი შემოვიყვანოთ, მაშინ ჩვენ გამოვიყენებთ სხვა საშუალებას. იქნება ეს Zoom-ი, იქნება ეს Google Meet-ი, იქნება ეს Skype-ი და ასე შემდეგ. კეთილი, ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ ჩვენ წინასწარ ვაცნობებთ ჩვენს ტრადიციულ მსმენელებს და მზაობა იქნება ამ მიმართულებით აუცილებლად. დღეს ამით გემშვიდობებით, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ყოველ კვირას საღამოს 8:30-დან 1 ან 2 საათისგან მაქსიმუმ 2 საათის განმავლობაში უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეები ბატონი ვაჟა მალაღურაძე და ვახტანგ ზარქუა საუბრობთ პოლიტიკურად აქტუალურ საკითხებზე და პასუხობთ ყველა კითხვას, რაც კი დაისმება პირდაპირ ეთერის მსვლელობის დროს ან მის შემდგომ კომენტარების სახით. დღეს გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ახვამდის. მადლობთ ყურადღებისათვის.